Cartului Dasis lider John Di Baghaturia aceară și turculi zalebis gaacti urebaze sau obrobs da ambobs rom patum și boldros prostituții spacte bi gaxirda. Baghaturia zgan scha debit azi idan ce amu gaut medzau vida batumis gare obneb și gaxnil bordeleb și amușa oben. Cartului Dasis și negasac vede sa ministros orc virian vada sa zleb srata batum și agnișulic ape bare bide sa stum roibi droulat dahurun. Sinam de șem trova și oric viri șem de partum aștea bine sa mocal cu acție viciatare vaskeg maus. Tavari განხილული საკითხი ეს არის ის საფრთხე რომელიც აჭარის მოსახლეობის და აჭარის მიმართ აღიმართა ეს არის პანტურკული ძალების გააქტიურება აჭარის ტერიტორიას და მათ შორის თურქეთშიც სადაც ისინი ეწევიან პროპაგანდას რომ აჭარა თითქოს არის თურქეთის ტერიტორია რომელიც ქართველებმა თურქებს ავართვით ბეჭდავენ ბუკლეტებს სახელმძღვანელოს ბროშურებს რუკებს ამის შესახებ ას იგივე ჯგუფის მიერ არის ორგანიზებული საერთაშორისო ტრაფიკინგი, მათ მასიურად შემოყავთ შუა აზიიდან ახალგაზრდა გოგონები, რომელსაც იყენებენ პროსტიტუციისთვის,